გამარჯობა საქართველო, გიზო უჯარმელი ამერიკის შეერთებული შტატებიდან. დღეს სახლის ჩვენება მიწევს. ეს სახლი სადღაც 25 მილის დაშორებითაა ჩვენი ქალაქიდან და ველოდები ჩემს კლიენტებს, რომელსაც უნდა ვაჩვენო ეს სახლი. ვიდრე მათ შევხვდები, შევეცდები ეს სახლი თქვენ გაჩვენოთ. საკმაოდ მჭიდროდ არიან სახლები ერთმანეთის გვერდიგვერდ განლაგებული. ეს ადვილად ასახსნელია რამე თუ ტბის პირას მიწის ნაკვეთი შედარებით ძვირია, ამიტომ როგორც წესი ყველა ცდილობს რომ მიწის ნაკვეთი გამოიყენოს მაქსიმალურად. ქალაქის ადმინისტრაცია დასახლებაში ნებას რთავს რომ დაშორება იყოს შედარებით მჭიდრო და ამიტომ ვისაც მიწის ნაკვეთი ჰქონდა შეძლო აი ამ შედარებით ვიწრო მიწის ნაკვეთებზე სახლების აშენება. ყოველი სახლი არის აშენებული ისე რომ მაქსიმალურად გამოიყენონ ხედები და ხედი, ნუ როდესაც ტბაზე ცხოვრობთ, ხედი თვით ტბა არის, ხომ? ხები ტბის პირას წყალი, რომელიც არის განსახიერება კარგი ენერგიის და კარგი განწყობის. აი, რასაც ახლა ხედავთ, ეს არის სეპტიკური ავზები. Ну канализаციის პრობლემა ასე არის გადაწყვეტილი. А, раме თუ აქ არ არის ცენტრალური საკანალიზაციო გაყვანილობა, ამიტომ განსაკუთრებით ტბის პირას ადამიანები იყენებენ სეპტიკურ ავზებს. პროპანის გაზის ავზი. აი ასე არის გადაწყვეტილი გაზის პრობლემა. აქ მოდის მანქანა ყოველ 2-3 თვეში და ავზებს აი ამ ავზს და აი ამ ავზით ხდება უკვე გაზით მომარაგება სახლის. ეს მთავარი საძინებელი ოთახია და აბაზანი. პანჯერა ისე არის ამოჭრილი, რომ დაინახოთ ტბა, როდესაც ნებიურობთ და იღებთ აბაზანს. აქაც დიდი დახსნილი ფანჯრები. იმისათვის რომ ეს სახლი გადმოგცემდეთ ჰაეროვან შტაბეჭდილებას. სივრცეს აღიქვამთ უკეთესად, როდესაც ფანჯრები არის ყველგან და რაც შეიძლება ბევრი. მეც ასე ვარ, შემოკარგებო. მიყვარს ჰაეროვანი სახლები, მიყვარს ღია, ნათელი ენერგია, არ მიყვარს სახლები დაბურულ ტყეებში. სინათლის ადამიანი უფრო ვარ, ვიდრე დაბურული ის სიმკუთროვის. შემოდიხართ აი ესეთ ღია სივრცეში დიდი ფანჯრები. აუცილებელია რომ ყველა ფანჯარა გადიოდეს ულამაზეს ხედებს. გამარჯობა კატუნი. იდილია ტბის პირას ასეთი ლამაზი ტბები ახასიათებს ჩვენს რეგიონს და საერთოდ ვისკონსინის შტატს. აი ასე ცხოვრობენ ადამიანები გვერდიგვერდ სიმკუდროვეში და კეთილ მეზობლობაში. როგორი მოვლილი აქვს ყველას თავისი მონაკვეთი. ეს არის საზურის აღმნიშვნელი ჯოხი მეზობლებს შორის.
ძალიან მეზობლები ხშირად. სადგადის საზღვარი, კიდევ ერთი ჯოხი არის.